პირველი თამაში სახელწოდებით ჩახედე კოლეგას თვალებში. რაში მდგომარეობს ბატონო გოგი ეხლა ეს თამაში? ჩვენთან მონიტორზე გავა ცნობილი ადამიანების, მოდი ესე ვთქვათ, ფოტოები, უფრო სწორად ცნობილი ადამიანების თვალები, ხო. და ჩვენ უნდა გამოვიცნოთ თუ ვისი თვალებია ეს. თან ცოტა გაგირთულეთ საქმე, უფრო სწორად გავირთულეთ საქმე. ჯგუფებად დავიყავით, ბატონი გოგი და ილია იქნებიან. ილია რა კარგად ჟღერს. და მე და ნიკო. გაგვამხნევეთ? მე და ბატონი გოგი ერთად. დასწრებაზე არის გამოცნობა. მოკლედ. მსჯელობაც შეგვიძლია. მე ყველაფერი მოსწრებაზეა ქალაქში. ეგრეა ეს ქვეყანა. ვინ არის ეს? ზევდიანი თვალები. აჰა, ვისი ჯერია ისე? თქვენ იწყებთ? აა, დასწრებაზეა, დასწრებაზე. დასწრებაზე თუ არის? მაგრამ იცი რა არის? სალომე ზურაბიშვილი. ნახოთ აბა თუ ეგ არ არის? სალომე აა! დაარსე ბატონო გოგი, აი ეს. ხო, იცი, ეს ერთი და იგივე ფოტო იყო. 1-0. რა მნიშვნელობა? დააბრუნე თვალები ერთი კიდევ უფრო რთული რამე გაგვიკეთებია, ჩვენ თუ გამოვიცანით. ნახები. ხო და თვალებში მაინც რამხელა სევდა. ადამიანი იღიმის, მაგრამ თვალებში მაინც აღარაფერს აღარ ვიგებ. ამხელა სევდა. 1-0 ვიგებთ? 1-0 ვიგებთ. ყველაფერი წინ არის. შემდეგი? ყველაფერი წინ არის, მაგრამ ჩვენ მოვიგებთ აუცილებლად. შემდეგი ვინ არის? შემდეგი თვალები გამოუშვით. აუ. აუ, რა იყო, ვერ გავიგე. აგრა იბღვირება ვინც. კი და თქვენ რატო? თქვენ უნდა გემეიცნოთ, მერე ბატონო გოგი მაგი. ვინ იბღვირება ხოლმე? ცოტა მამული. დაბღვირილებს ცოტი რა იყვავს პოლიტიკაში ბიჭო. ბიჭო. აუ, მაინც ერთ წამი. მამულიჩას გავს რაღაც. მამულიჩას მართლა ძალიან გავს. აი მამულიჩას გავს. გაბრაზებულ მამული. აა შალვა ნათელაშვილი. შალვა შეიძლება ნათელაშვილი. აა ვერსია შალვა ნათელაშვილი? ჩვენი ვერსია რა არის? არ ვარ ჩვენ არ ვთქვათ ვერსია ჯერ. რატო? მაინც კაი, მაინც ერთ წამი თუ ამგერა ვერ მივხვდი ხო მაინც ვიღაც ხო და მაინც ვიღაც რაღაც ნახე როგორ იხედება. კაი, მე ვიტყვი არა გვაქვს. მე არა, მოიცა, შალვა ნათელაშვილი არ არის. ნიჭი არ აღმომაჩნდავს. ხედე როგორ შორს იხედება. მე მგონი მე მივხვდი ვინც. პოლიტიკოსია. ჩვენი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. არა? არა, მესამე მე შალვა ნათელაშვილს ვაწერ. მაინც შევთანხმდეთ, ჩვენ გუნდი ვართ. აუ, შალვას ისე გავს. ბიჭო, შალვა ამ შორს არ იხედება, ესე შორს რა დამიჯერე. დამიჯერე ძალიან შორს იხედება. მართლა? კი, კაცო. ანუ შალვას გვირჩევთ? მე გირჩევ. ჩვენი ვერსია შალვა ნათელაშვილი, დავაი გავუშვით. ბიჭო, მიშა. აი მიშა, კაია! დაუპლიეთ, მიშა, მიშა რა დრო დაგიდგა, წარმოიდგინე არა და რა თვალებს ვინმე ვეღარ იცნობდა ამ ქვეყანაში. რა ახლოს იყავით მიზანთან, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდა აქვთ და მაგის 2-0, კი ბატონო, კაი, შემდეგი. მაიცა ჩვენ შალვა ნათელაშვილი ვთქვით საბოლოოდ? ხო, აბა რა. მაგრამ მიშასთან მე მოვიგე ისე. კობახიძე. ნუ შენი. კობახიძე! ძმები აქვს დაბლა ჩამოსული და მაგით ვიხდი თუ ეგ. მეც და მე არ კობახიძეა და როგორც გამოვიცანი კობახიძეა. თვალები მაჩვენეთ ერთი რა. ერთი გეხვეწები რა დააბრუნეთ თვალები. ეხა იგივე ფოტოა ვარ. აა ეგ არის, ეგ. ვერ ხედავ ჭადრაკის პარტიას რო თამაშობს, ეგეთი თვალები აქვს რა. კარგი, 3-0. სადამდეა თამაში? აჰა. გავაგრძელოთ. რა ვიცი, რამდენი თვალებიც გვაქვს იმდენი ვითამაშოთ. არ ვიცი, სცენარისტებმა რამდენი მოგვიმზადეს. ნახოთ, ნახოთ. 2-0-ს ვიგებთ ბატონო გოგი. აუ, ის რო არის, რა არა, მოიცა, არ თქვა. ანაკლის სპორტზე რო უნდა ემუშავა იდეაში. აა? აუ, რა ქვია მაგთა ციც. დაეხმარეთ ბატონო გოგი. გვარად რა არის? ციც. ერთები. რა ქვია იმ ქალს ანაკლის სპორტზე რო უნდა ემუშავა? ეს არ გეცნობათ ვინმე? ქალს, ქალია? ქალია, აბა ვინ არის ბიჭო? თურნავა? თურნავა არა, თურნავა ის არის კაცო ეკონომიკის. ხო, აბა. აი მეორე კიდე ვინ არის ინფრასტრუქტურის კი არა და რაღაც ის რო არის. მაია ცკიტიშვილი? ხო, მე ეგ ვერსია. ჩვენი ვერსია მაია ცკიტიშვილი, აბა ვნახოთ. მოიცა, არ ვნახოთ, მოიცა, ერთი წამი რა გვაბნევ. იქნებ გვაბნევ, მოიცა, იქნებ კაცია საერთოდ რა, ქალია ნამდვილად. რა ვიცი? ეს თუ კაცია და მაშინ არ ვიცი მე ეხა. აუ, აუ, ვერ არ არის კაცი. მოიცა, ერთი წამი რა. რაღაცა აქვს ჩაფიქრებული ვიცით საერთოდ ეს ნამდვილად? მე ვიცი ვინ არის. ვი, მერე ბიჭო, აი ხაჭაპურს აცხობ. მოიცა, ეხლა მეც გვარი უნდა გავიხსენო. თუ არ მეშლება. ენძელა? ქალბატონი ენძელა. ენძელა, ქალბატონი ენძელა. არა. ენძელა. ეგ არის? ენძელა, როგორ ვერ იცავით? ბატონო გოგი, ქალბატონი ენძელა როგორ ვერ მე თქვენი დახმარების იმედი. 2-1-ია, ხო? თქვენი სფეროა ეს. ამ სფეროში აღმოვჩნდი ძალიან უნიჭო რა. აბა მეორე ქალბატონი ხო არ პარლამენტში მერე უნდა გაიცნოთ ყველა? ეხლავე უნდა იცნობდეთ ყველა. თვალებით ადამიანების ამოცნობა რო ვიცოდე მე. ახლა უკვე ვიქნებოდი პარლამენტში. მან ხო, მანდ მარტო ეგ არ შველი ჩვენში. კარგი, გავაგრძელოთ, შემდეგი ვინ არის ნახოთ? 2-1-ია, ხო? ოპა. შალვა ნათელაშვილი. ვოლსკი? ვოლსკი, ხაჭა! ვოლსკია. არ არის, ვეჭველად როგორი. რა ვოლსკი, ბატონი გოგია. ვოლსკია ძმაო, ვოლსკია მეთქი გეუნები. ბა, თქვენ ხართ მე მგონი. აუ, თქვენ ხართ, კი. ამას. აი, ყველა სიკვდილები შენ რა სტერჩი თქვენ თავს, რაფერ ვერ გადაიცადეთ თქვენი თავი. კარგი, შემდეგი მაშინ. აუ აუ, მაინც. აა, ეს იცი ვინ არის? მაინც ასაკი აქვს. ასაკიანია, ნაოჭებიანია. უნიძებში რო ის არის, სენსეი რო ის არის იმას გა. მაინც ერთ წამი. ერთ წამი. აი, რანაირად მოდის, აზრად რო ეგ არის ეხლა. აი, რანაირად არის, აი საიდან? ვინ არის? ამ ძალიან ჭაღარა როა თუ დაახლოებით ჭაღარა მაინც რო არის პარლამენტში ეხლა კაი ასაკშია, ასაკიანები ვინ არის? და მაინც პარლამენტარია? შოუში რომ მერე არ დაგენანება და გამოცნობაში რო შეიყვან, ესე იგი პოპულარულია. ვინ არის? ესეთ ასაკში პოპულარული? დედუქციის მეთოდით ჩავ. იცი, ვერაფრით ვერ გამოვიცნობ. არ ვიცი ბიჭო, მიმართულება მიმყავს, რო იქნებ გამოვიცნო მეთქი. აუ. ე ბიჭო დაგვეხმარეთ. აა, მოიცა? მართლა ეგ არის. ეგ სამკვიციანი! ერმილე, რას დააჭირე ხელი? აი, ეგ არის. ეგ არის. პატარა ვიჟილკეთ, მაგრამ აი, თქვენ მოიგეთ? ხო, წამითაც ვიგებთ და დამეჯერებინე. ხო, მსჯელობდი. ვანომ თავიდანვე თქვა რომ ემზარკვიციანია მაგრამ. ხო და ესე შეინახე ხოლმე შენთვის ეგ და თქვამები და მოიგეთ. არ, იმიტომ რომ არ ვიყავი სანდო რა მაინც. შემდეგი, კაი, 3-2-ია, ხო? 3-1, აბა ეხა ორი, ფიქრებში. მოდი ჟიური ყავს და ისინი. მეორე. აა ხო. აუ. რა ხდება ბიჭო რა რა ფერის თვალები? ეგ არის პოლიტიზირებულები ვართ, ხო ვერ გამოვიცადით ვერც ესე იგი? აღარაა? დაუკვირდით ეხა ნახეთ, აი დასავლეთიდან არის აშკარად, ისე აქვს თვალი მოჭეტული. აი მარცხენა თვალი ისე აქვს მოჭეტული, რომ უეჭველად რაღაცას ფიქრობს. ბიძინა ივანიშვილი! არა არა. კი, კი. ეგ არის. აი რა ვერსი? აი ვიჟილკე ძმაო, მაგრამ თქვენც რატო იჟილკე გამოიცანე? კი, იქიდან დავინახე მე. ხო. აა, კი, კარგი. რანაირად გამოიცნეს იქ რა? 3-3. აი მე გადამწყვეტია ბატონო გოგი, გადამწყვეტი უნდა მოვიგოთ. უყურებ ეტყობა. კი. სადღაც ჩანახედი გაქვს მაგის თვალებში. ხო, მაგის თვალებში. აუ რა გამოხედვა. ვიღაცა ის არა რო ძალიან როგორ გიყურებს თბილი გამოხედვა. არა როგორი აქვს იცი რომ აი საცა უნდა მოგატყუოს გამოხედვა აქვს. აი საცა უნდა ეგეთი გამოხედვა ყველა პოლიტიკოსს აქვს. იღიმის აშკარად და რამდენი პოლიტიკოსი ვიცით ვინც იღიმის ეხა. ცოტა ძალიან. და ვინ შეიძლება იყოს? აი წარბე ცოტა დენიროსავით არ იყურება ნახე. აქ პატარა ხალი რო ქონდეს დენირო ბიჭო ვინ არის? აბა რას ვაკეთებ? წარბებს უკვე წარმოსახვითი წარბები დაადე? აუ, არ ვიღაბი მოუხდებოდა ამ ადამიანს. მოიცა ვინ არის? ვინ რა გახდა? აი მაშინ გადავიდეთ შემდეგზე ხარ არ გვაქვს. გადავიდე აზრი არ აქვს ვერ ვიგებ. არა მაქვს პასუხი. ვინ არის? ჯონ არა არა. ულავა. მე ხო თქვი დასავლეთიდან არის მეთქი. არ თქვი რომ რაღაცნაირად იყურება მეთქი წინაზე იყო. ეს არავის არ ჩაეთვალა. ესე იგი არა, თქმა უნდა. ფრეა ჯერჯერობით. ჯერჯერობით და გადამწყვეტი ხო არ არის? ა პა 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 ქალია. ბესელია არ არის? ცოტა ჩრდილოეთ კორეელს კი გავს ისე რომ შეხედავ. ნახე თვალები როგორ წვრილია აქვს. ვინ არის ე? ა იმას გავს, იცი ვინ? სადღაც გვერდზე არა, ის ქალი ხელებს რო უტყავს პარლამენტში, რა ქვია? აუ, მაინც ადამარშანი. ადამარშანი არა? არა. არა, ადამარშანი კი იცი. არა, არ არის? არ მგონია, არ ვიცი. აი იმაში რო არის ბიჭო, რა ქვია იმას? ქალი პატრიოტთა ალიანსში რო არის, ხო არა? არა, ირმა არ არის. იმიტომ რომ მაკიაჟი აქვს და ირმა მაკიაჟს არ არა, კიდე მეორე რო არის, რაიმე რომელია? წულუკიანი თეა! აა, სწორი. სწორი. რაღაცნაირი გამოხედვა. მოიცა აუ, ბესელია ვფიქრობდი. ფიქრობდი ბესელია. ესე იგი, ანგარიში ისევ 3-3-ია, შემდეგი ფოტო. ვითი მივხვდი, იცი? სულ გვერდზე იყურება ინტერვიუს რო ათვემ ხოლმე, სულ გვერდზე იყურება ხოლმე და მაგიტომ მივხვდი, მაგრამ მერე აჰა. შემდეგი თუ შეიძლება. აი ეს არის, აი ეს არის ირმა ინაშვილი. აი ეს არის ირმა ინაშვილი. პირველმა მე ვთქვი. მოიცა შენ წინაზე ინაშვილი მე შენ წინაზე თქვი არ გეტყობა. მე ხო არ ვთქვი. მე დავასწარი. მაყურებელმა თქვა. ხო თქვი ინაშვილი. აი ესე. ეგ არის, გვაჩვენეთ. ეგ არის. 4-3. აი ერთი გამოვიცანი ადამდელი პასუხი. შარფი არ გამოჩნდა, თორე შარფი სულ ყველგან შარფი აქვს. და კიდე კაი შარფი არ გამოჩნდა, თორე ეგრევე გამოვიცნობ. თმამ დაწვა. 4-3. და აბა აბა შალვა ნაქელაშვილი? არა, ისა. ეს ხო იყო კაცო. მოიცა ისა როგორ გავს იმას? ბიჭო, აუ. მოიცა ერთი წუთი. ავიტანე, ამხელა დატვირთვა არ მიმიხია. ბაქრაძე. ბაქრაძე? აუ, ეხლა ხო შეიძლება აი ესე. დავით ბაქრაძესთვის ძალიან დიდი პატივი იქნება, იმიტომ რომ ვერც ერთი ვერ გამოიცანით ბაქრაძეს გარდა. ეს რაღაცას მიანიშნებს. და ასე დასრულდა. ეს თამაში გაიმარჯვა ბატონმა გოგიმ და თომაც. ჩვენ ბიჭებო შეიძლება არ იცოდით, მაგრამ თამაში იყო ცხვარზე და 20 ליტრიანზე. გილოცავთ, კაი დროს ტარება მოგიწევთ ბატონო. კი ბატონო, კი ბატონო. მაშ ასე დასრულდა ეს თამაშით, გაიმარჯვეს ბატონმა გოგიმ და ილომ.